ეს ლექსი დამწერა ჩემმა ცხოვრებამ და მინდა რომ მეწავეკითხო პირველი ლექსია რომელიც დამწერა ჩემს ცხოვრებას ემატება ხალისი უკვე ბევრად დაახლოვდნენ აგვისტო და მაისი იმედი ამ სიყვარულს მარტო მე არ განვიცდი შენ ხომ იხარია სულ პატარა ბავშვით თითქოს თვითონ მონალიზამ გადახატა დავინჩი თითქოს მთელმა ქვეყანა მაღადგინა კავშირი ალბათ ვიღაც შორიდან გულში მაინც დაცინის როგორ უყვარს რომ შეხედავ გამოიყურება ქალივით სიყვარული ბრმა არის ასე კი ხომ არ იცის ეს ხომ რაღაც რიცხვები არა შეთქმულება არ არის ახლა უკვე